პოლიტიკა გვაქვს, არა გვაქვს ამ თემაზე მინდა. ჩემი აზრით ორი სხვადასხვა განზომილება არის. ერთი არის რაღაც ეროვნული იდენტობა, ან რაღაც საზოგადოებრივი წარმოდგენები, ხო? ვთქვათ რუსეთზე აქ გვაქვს ბუნებრივად დიდი აჯაფსანტალი, რატო ბუნებრივად? იმიტომ რომ ვართ ახალი სახელმწიფო დამოუკიდებელი, რომელსაც აქვს საბჭოთა ინერცია, მათ შორის თაობა, კონკრეტული ხალხი, თავის ჩვევებით, თავის ემოციებით, თავის დამოკიდებულებებით. გვაქვს გადატანილი არაერთი ომი ამ რუსეთთან. და ბევრი იდეა ჩვენი, ზოგადად სახელმწიფო, საქართველო რა არის, რა ტიპის სახელმწიფო არ და რა კონცეფცია ჩვენი სახელმწიფოს, ხო? ეროვნული იდეა. ეროვნული იდეა რა არის, ხო? იმიტომ რომ არათუ რუსეთთან დამოკიდებულებაში, ეროვნულ მაგალითად ვინ არის ქართველი, ხო? რო იკითხო, ძალიან ბევრი ამ კითხვაზე არ გაცემს პასუხს, რომ მაგალითად მუსლიმი, სხვა ეთნიკური წარმომავლობისაც ქართველია. იგი აფხაზეთზე რო იკითხო, რომ ჩვენ რო გვინდა რომ დავიბრუნოთ აფხაზეთ, ჩვენ რა გვინდა? სოხუმის სანაპიროზე დგომა და იქ მიწაზე დგომის უფლება, თუ ჩვენ გვინდა თანაცხოვრება აფხაზებთან, ანუ ჩვენი ეროვნული იდეის ნაწილად განვიხილოთ, ხო? ეს ჩამოყალიბებული ჩვენ არა გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს დეკლარირებული, რომ გვინდა ვიყოთ ლიბერალური დემოკრატია. ხო, ლიბერალური დემოკრატია სულ სხვა რამეს ნიშნავს, ვიდრე ჩვენ ახლა ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში უყურებთ. ანუ ეს არის ერთი და ამ დამოკიდებულებებში რო ყავს რობიკოსტურა, რომელიც რო არ მიდიოდეს რუსეთში, უფრო გასაკვირი იქნებოდა, ვიდრე რომ მიდის. ну ეს არის ჩვენი მოცემულობა, სადაც მე როგორც იმ თაობის წარმომადგენელი, რომელსაც მიმაჩნია რომ მართლაც თავმოყარეობის საკითხია და არა მხოლოდ პრაგმატულად არასწორი არის ეხლა იქ წასვლა, მე ძალიან ვეცდები რომ ყველა დავარწმუნო რომ თქვენ არ წახვიდეთ. ოღონდ ну ეხლა ძალიან დიდ დროს რობიკოზეც არ დავხარჯავ ვიღაცაზე დახარჯ და ოღონდ რაც შეეხება პოლიტიკას უშუალოდ ჩემი აზრით პოლიტიკა გვაქვს, პოლიტიკები გქონია ამ 30 წლის განმავლობაში. ეხანდელი პოლიტიკის პრობლემა ის კი არის, რომ არ გვაქვს. ის არის, რომ ფარისევლური და ტყუილია ის, რასაც ვამბობთ. ანუ ჩვენ ეხლა ვამბობთ, რომ ჩვენ გვინდა დასავლეთში, ჩვენ გვინდა ნატოში, სიამდვილეში ჩვენ ნატოში არ გვინდა. ვამბობთ, რომ რუსეთს გვაქვს არგაღიზიანების პოლიტიკა, სიამდვილეში გვაქვს იგნორირე პრობლემების იგნორირების პოლიტიკა და არა არგაღიზიანების პოლიტიკა. ჩვენ გვაქვს საოკუპაციო რეჟიმი, რომელსაც არ ვასრულებთ ხშირ შემთხვევაში, ხო? ეხლა გავრილოვის ამბავი არ მოხდებოდა, ჩვენ რო კანონი გამოგვეყენებინა და ჩვეულებრივად არაფერი არ იყო. ჩვენში ვიგულისხმოთ, იმიტომ რომ მე მაგალითად ჩემთავს იმ ჩვენში ვერ მოვიდა. არა, მთავრობას, ანუ პოლიტიკას განსაცვლოდ მაგითო გავყავი ორი, ხო? ანუ დამოკიდებულებები და პოლიტიკა, ანუ აი გავრილოვის მაგალითზე პოლიტიკა იყო მისი შემოშვება, დამოკიდებულებები იყო მასზე რეაქცია, ხო? ანუ ესეთი აჯაფსანტალი იყო. ცენტრა არის რა, საზოგადოების დამოკიდებულებასა და სახელმწიფო პოლიტიკა. ხო, ოღონდ პოლიტიკა გვაქვს და ანუ აი ეს პოლიტიკები საბოლოოდ სხვადასხვა იყო. წინა ხელისუფლების დროს სხვა პოლიტიკა იყო, კარგი ცუდი, მეორე რაღაცა. რაღაც ეხაც არის ეს პოლიტიკა, რომ სხვა სახელი ქვია. ამიტომ მაგალითად წულუკიანი რო ამბობს, რომ მე ამაზე პოზიცია არ მაქვს, სიამდვილეში აქვს. იმიტომ რომ იმაზე რომ სახიობმა რა თქვა, მე ამას გავაკონტროლებ. ესეთი ტიპის დამოკიდებულების მინისტრი რო ამბობს, რომ არა აქვს პოზიცია, უნდა წავიდეს, უნდა არა, ფარისევლობა არის უბრალოდ. არა ის რომ რაღაც ზოგადად